გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით. კრიზისი ბათუმის საკრებულოში და დეფაქტო არჩევნები სამხრეთ ოსეთში, სწორედ ამ ორ თემას მიუხილავთ შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშთეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ. ახლა კი ივანე პირველი თემის გაცნობით დავიწყოთ. დავიწყოთ. პირველი თემა პირდაპირ უკავშირდება ქალაქ ბათუმს და ბათუმელებს, კრიზისი, რომელიც საკრებულოში უკვე თვეების განმავლობაში გრძელდება და პირდაპირ აისახება ადგილობრივების ყოფა-ცხოვრებას. ბათუმის საკრებულოსთან დაკავშირებულ საკითხებს შემდეგ ვრცელ ვიდეო ბლოგში სტუმრებთან ერთად ვრცლად მიმოვიხილავთ. ბათუმის საკრებულოში კრიზისი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შემდეგ უკვე რამდენიმე თვე არაც გრძელდება. მსგავს ვითარებაში, როდესაც საკრებულო ვერ იკრიბება, 6 თვის თავზე რიგგარეშე არჩევნების ჩატარების აუცილებლობა დადგებოდა დღის წესრიგში. თუმცა მაისის დასაწყისში ახალი საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ გაჟღერდა ინფორმაცია. ბათუმის საკრებულოსთან დაკავშირებულ საკითხებსა და განმელ 5 თვეს მალხაზ ჭკადუასთან ერთად მიმოვიხილავთ. მალხაზის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბათუმის ოფისისა და სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორია. მალხაზ, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა დავიწყოთ საკანონმდებლო ინიციატივის შესახებ საუბარი, რომელიც 6 მაისს გაჟღერდა. ამ ინიციატივის თანახმად ბათუმის საკრებულოს ქორუმისთვის აღარ დაჭირდება ოპოზიციური პარტიებიდან დეპუტატების დასწრება. საინტერესოა თქვენი ხედვა, როგორია, რას მოიტანს ეს ცვლილება და როგორ აისახება ეს ერთის მხრივ საკრებულოზე, როგორც ინსტიტუტზე და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ბათუმელებზე, მოქალაქეებზე. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. ეს ცვლილება ეხება ორ ორგანულ კანონში გასატარებელ შესწორებებს, ცვლილებებს, როგორც თავად ინიციატორები აცხადებენ ამ დოკუმენტში. ეს არის საარჩევნო კოდექსი და ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსი. რას გულისხმობს ცვლილება? ზუსტები რომ ვიყოთ, უფლებამოსილების საცნობად შუალედური არჩევნების შედეგად არჩეული დეპუტატი საკრებულოსი საჭირო აღარ იქნება თავად საკრებულოს მიერ ამ დეპუტატის უფლებამოსილების ცნობა. საკმარი ის იქნება მხოლოდ ცესკოს მიერ გამოქვეყნებული შემაჯამებელი ოქმი. ამ ოქმის გამოქვეყნებიდან მე-11 დღეს უკვე შეიძლება ახალ არჩეულ წევრს შეუდგეს საქმიანობის შესრულებას, როგორც მას კანონი აძლევს საშუალებას. ქართულ ოცნებას ყავს 16 წევრი, ახლა უფლებამოსილი წევრი პლუს 1 შესაძლოა იყოს მათ მხარეს ირაკლი თავდგირიძის ხმა, რომელიც გახდათ გახარიას პარტიიდან და არჩევის შემდგომ მალევე დატოვა პარტიის წევრები და თქვა, რომ ვითარების მიხედვით იმოქმედებდა, ანუ მხარს დაუჭერდა ქართულ ოცნებას ან ოპოზიციის ინიციატივებს საკრებულოში და თვლიან, რომ ავტომატურად მისი ხმა შეიძლება მივითვალოთ და პლუს მე-18 ხმა ჯერჯერობით არ ცნობილი ხმა, ეს არის რამაზ ჯინჭარაძის. ნუ რამაზ ჯინჭარაძის უფლებამოსილების საცნობად არ იყო საკმარისი საფუძველი გარემოებიდან გამომდინარე, ამიტომაც მართველი პარტია წავიდა იმ გზით, რომ კონკრეტულად ქართული ოცნების არარსებულ უმრავლესობას არგებს ახლა ამ ცვლილებას და რამაზ ჯინჭარაძე უკაცრავად იქნება ბათუმის საკრებულოს წევრი, საკრებულოს მიერ მისი უფლებამოსილების ცნობის გარეშე. მხოლოდ ცესკოს შემაჯამებელი ოქმის საფუძველზე. პრინციპში ჩვენ გვქონდა მოსაზრება მანამდეც, რომ ზოგადად საკრებულოს წევრის არჩევას და შედეგების გამოქვეყნების შემდგომ მის კიდე ცალკე უფლებამოსილების ცნობას არ უნდა ჭირდებოდეს საკრებულოს ცალკე შეკრება და ის ავტომატურად უნდა ხდებოდეს საკრებულოს წევრი, მაგრამ ახლანდელი ვითარებიდან გამომდინარე თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ ეს ინიცირებული ცვლილებები ერგება ბათუმის საკრებულოს ინტერესებს. უпростоროდ ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნების გარანტირებული უმრავლესობის ქონას და იმას, რომ შემდგომ მართულმა პარტიამ აქაც ისევე როგორც სხვა საკრებულოებში დააკომპლექტოს თანამდებობები. აირჩიოს საკრებულოს თავმჯდომარე, აირჩიოს საკრებულოს კომისიის თავმჯდომარეები ისევ საკუთარი რიგებიდან, არავითარი თქვა პოლიტიკური დიალოგის ხელშემწყობი ნაბიჯი ეს არ იქნება, ის იქნება ისევ და ისევ მართველი პარტიის სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილება. თქვენს აუდიტორიას შევახსენებ, რომ ეს ჯერ კიდევ ინიცირებული კანონპროექტია, ამას ჭირდება განხილვა და ამ განხილვისთვის საკმაოდ შემჭიდროვებული ვადა აქვთ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ თუ საკრებულო
ასე ვთქვათ, მისი უფლებამოსილების ცნობიდან 6 თვეში თანამდებობის არ დააკომპლექტებს და არ დაიწყებს უპასუხო მუშაობას, დღის წესრიგში დადგება რიგგარეშე არჩევნების თემა და ამიტომ ფიქრობთ, რომ ქართული ოცნება თავს არიდებს ბათუმში ამ ცვლილებებით რიგგარეშე არჩევნების ჩატარებას და უფრო იოლი გზით ცდილობს უმრავლესობის გამყარებას ბათუმის წარმომადგენლობით ორგანოში. იმის გამო, რომ ქალაქ ბათუმში საკრებულოები დღემდე ვერ ფუნქციონირებს, ბევრი პრობლემა იქნება ქალაქში. განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართულებით მინდა გამომყო რამდენიმე ფაქტი, რამაც ზოგადად დააზარალა ეს თემი ბათუმში. პირველ რიგში ის, რომ ჩვენი ორგანიზაცია მოგეხსენებათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მიმართულებით მუშაობს და არაერთი ინიციატივით აქვს მიმართული აჭარის მთავრობისთვის და ქალაქ ბათუმის მერიისთვის პროგრამებში ცვლილების შეტანასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ასეთი პროგრამა იყო მაგალითად პერსონალური ასისტენტის სერვისის დანერგვასთან დაკავშირებით არსებული ღონისძიებები, რომელიც ქალაქ ბათუმის მერიამ დაგეგმა 2022 წლისთვის, თუმცა დღემდე ეს პროგრამა ძველი სახით აგრძელებს ასე ვთქვათ არსებობას და დღემდე ვერ დაიწყო, იმიტომ რომ საჭიროა ამ პროგრამაში ცვლილებების შეტანა, რაც თავის დროზე სამწუხაროდ ვერ იქნა გათვალისწინებული და საკრებულოს ასე ვთქვათ ფუნქციონირების შეფერხება ჩვენ გვხვდებით ამ პროგრამის გარეშე და ძალიან ძარანდებაში შემომკვიდა თემი. აგრეთვე მეორე ინიციატივა, რაც ჩვენ 2022 წლისთვის დავაყენით ქალაქ ბათუმის მერიასთან, არის ის, რომ უნდა შეიქმნას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საბჭო ბათუმის მერთან, რომელიც კონკრეტულ პრობლემებს გამოავლენს ქალაქ ბათუმში შეშონპირთა კუთხით, მიაწერს შესაბამის რეკომენდაციებს ქალაქ ბათუმის მერიას და გამოიწვევს გარკვეულწილად ამ პრობლემების საზოგადოების მხრიდან წარმოჩენას და უკეთესად ასე ვთქვათ მოგვარებას. საკრებულოს თანხმობა საჭირო ამ ჩევეთა საბჭოს დებულების დამტკიცების კუთხით. აგრეთვე იყო კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც ეხებოდა სხვადასხვა პროგრამების შესწავლის დროს გამოვლენილ ნიუანსებს, მაგალითად ისეთი ტერმინების გამოყენებას აქ ადგილი პრობლემებში, რომელიც შეჩუმპირებისთვის მიუღებელი და შეუესხოფელია და გვინდა ზოგადად პროგრამებში გასწოდეს ეს ტერმინოლოგია, რადგან ხშირად არის გამოყენებული სიტყვა ინვალიდი, დაინვალიდებული, ინვალიდობის მქონე, საწოლს მიჯაჭული და ასე შემდეგ. ჩვენი პოზიცია არის, რომ ოპოზიციამაც და პოზიციამაც საერთო ენა გამონახონ, რაც შეიძლება სწრაფად, რადგან ეს ზოგადად ახდენს გავლენას ბათუმელების კეთილდღეობაზე და მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა პოლიტიკური კონსენსუსი შედგეს ამ საკითხზე, რომ არამარტო შეშონპირთა კუთხით არსებული პრობლემების გადაჭრაზე ვიმუშაოთ ერთად, არამედ ზოგადად ქალაქში არსებულ სხვა პრობლემებზე. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, თუკი დეპუტატები ივნისის ჩათვლით ვერ შეძლებდნენ ასე ვთქვათ შეკრებას, შემდეგ დაინიშნებოდა რიგგარეშე არჩევნები, თუმცა შესაძლოა ინიციატივა კანონად მივიღოთ 1 ივნისამდე. აი ამის შემდეგ რა მოხდება? დოკუმენტი უკვე ხელმისაწვდომია, რა თქმა უნდა ფართო პოლიტიკური დისკუსია ამაზე სავარაუდოდ გამართება პარლამენტში და პარლამენტის გარეთ, ასევე სამხალხო სექტორსაც თავისი პოზიცია ექნება და ყველა ხედავთ უიარაღებელი თვალითაც, რომ ეს კანონპროექტი მისი სულისკვეთებიდან გამომდინარე კონკრეტულად ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნების პოზიციების გამყარებას ერგება. ამის შემდგომ, ამ კანონის დამტკიცების შემდგომ და მას შემდეგ, რაც რა თქმა უნდა პრეზიდენტი მას ხელს მოაწერს, ეს კიდე სხვა პოლიტიკური საკითხია, ხო? შეიძლება რამდენად შეიძლება ეს გახდეს მასსა და პარლამენტ შორის პოლიტიკური დისკუსიის საგანი, მაგრამ თუ ყველაფერი ისე მოხდა, როგორც ეს ქართული ოცნების იმ წევრებს აქვს ჩამოყალიბებული საკუთარ მოსაზრებაში და სტრატეგიაში, ვინც აწერენ ამ კანონის ინიციატორებად ხელს, მაშინ ბათუმის საკრებულოში ქართულ ოცნებას ხელს არაფერი შეუშლის, საიმისოდ რომ საკრებულოს თავმჯდომარე აირჩიოს საკუთარი რიგებიდან, როგორც გითხარით, აირჩიოს კომისიების თავმჯდომარეები და ასე ვთქვათ წელში გამართულმა დაიწყოს ფუნქციონირება ამ შემთხვევაში სრულიად საკრებულო, იმიტომ რომ თუ თანამდებობები, ასე ვთქვათ, თანამდებობებზე ადამიანები აირჩნენ და დამტკიცდნენ, უკვე შემდგომ საკრებულომ უნდა დაიწყოს ჩვეულებრივად მუშაობა და მთელი ის რიგი მოლოდინებისა და
ადგილზე არსებული ინიციატივებისა უნდა იყოს განხილული, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ეს მთელი პერიოდი დეკემბრიდან ვიდრე აგერ მაისის დასაწყისამდე, მაისის შუაწელია პრინციპში, გვაქვს უმოქმედო საკრებულო, გვაქვს მხოლოდ ქართული ოცნების ფრაქცია, რომელიც რაღაცა უფრო სიმბოლურ ხასიათს ატარებს, მე მგონი მათი შეკრება და სოციალურ ქსელში რაღაცა ინფორმაციის გამოქვეყნება, რომ მოქალაქეებს ხვდებიან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არავის არ აქვს უფლებამოსილება განიხილოს ეს საკითხი ან მოამზადოს გარკვეული პროექტები. შევაჯამოთ პერიოდი, აი 3 დეკემბრიდან, როდესაც ჩაინიშნა, ასე ვთქვათ, პირველი სხდომა, თუმცა შემდეგ ჩაიშალა, მაისის თვემდე რა ხდებოდა, ასე ვთქვათ, საკრებულოში? ეს არის ორგანო, რომელიც ქალაქის ყოველდღურ ყოფაცხოვრებას მნიშვნელოვან საკითხებს წყვეტს, იქნება ეს ტრანსპორტირებასთან, ინფრასტრუქტურასთან, გზებთან თუ სხვა სასიცოცხლო მნიშვნელოვან თემებთან დაკავშირებული, რაც ქალაქს და ადგილობრივებს აწუხებთ. Ну самцухарод იმის გამო რომ საკრებულო ფუნქციო იყო, ის უფლებამოსილებას ვერ ასრულებდა, აღმასრულებელი რგოლი დარჩა მაკონტროლებლის გარეშე, მოქალაქეთა ინიციატივები დარჩა, ასე ვთქვათ, შემხვედრი ნაბიჯების გარეშე. ბევრი კორუფციული რისკი, რომელზეც ჩვენი ორგანიზაცია და სხვა პარტნიორი ორგანიზაციები საუბრობდნენ, დარჩა განხილვის გარეშე. მაგალითისთვის, სულ ცოტა ხნის წინ გქონდა ჩვენ გამოქვეყნებული კვლევა, თუ როგორ მორგებული ტენდერით მოიგო სახელმწიფო შესყიდვა კომპანია აჭარგანათებამ, რომელიც ქართული ოცნების ყოფილ მაღალჩინოსნებს, ასე ვთქვათ, და ბათუმის საკრებულოს ყოფილ წევრებს უკავშირდება. 29 მილიონიანი სახელმწიფო შესყიდვა მიიღო უკონკურენტო პირობებში ამ კომპანიამ, მაშინ როდესაც ისედაც წლების განმავლობაში ისინი იყვნენ ფავორიტები და ასე ვთქვათ მონოპოლისტები ამ მიმართულებით და ნორმალური საკრებულოს ფუნქციონირების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე როგორც ბათუმის ამომრჩეველს, ადამიანს, რომელიც ამ ქალაქში იღთის გადასახადებს, მქონდა მოლოდინი, რომ ნორმალური საკრებულო შეკრებდა საკუთარ წარმომადგენლობას და იმჯელებდა ამ საკითხზე, ისე როგორც სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ხო, მუნიციპალური ბაღების დეფიციტია ქალაქში, გზებთან დაკავშირებით ხედავთ, როგორი ვითარება არის, მიიღება ისეთი გადაწყვეტილებები, რომელსაც დასაბუთება აკლია, სატრანსპორტო კვანძებთან დაკავშირებით, ტრანსპორტთან დაკავშირებით გვაქვს პრობლემები. ჩვენ დავინახეთ მხოლოდ პოლიტიკური კინკლაობის რაღაცა ძალიან ბევრი სცენა, სადაც სამწუხაროდ ვერცერთი მხარიდან ვერ მოვისმინეთ რაღაც არგუმენტირებული მცდელობა, რომ პოლიტიკური კრიზისი დაძრეული ყოფილიყო, რაღაცა ტიპის არგუმენტები და კონსენსუსები კონსენსუსის ყოფილიყო წარმოდგენილი და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ გვიწევს ძალიან ძიმე ვითარებაში ცხოვრება, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ ვიცით საკრებულოს ყოფილი წევრის ნუგზარ ფუტკარაძის გარდაცვალების მიზეზი, ბრალდებები, რომელიც ძალიან ხმაურიანია და ამ ხმაურიანი ბრალდებები ეფუძნება იმ აუდიო ჩანაწერს, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ გაავრცელა. ჩვენ მხოლოდ ის ვიცით, რომ გამოძიება დაიწყო, მაგრამ რა შედეგით დასრულდა ან როგორ მიმდინარეობს, ჩვენ ეს არ ვიცით. ამ საქმის სამართლებრივი და პოლიტიკური პასუხისმგებლობა რო გვერდზე გადავდოთ, რაც პრინციპში შეუძლებელია, მისი გვერდზე გადადები იმდენად ძიმე ბრალდება იყო გაჟღერებული, ამის შემდგომ თქვათ ქართულმა ოცნებამ რაც განახორციელა იმისთვის, რომ მოეგო ეს სამაჟორიტარო ოლქი, ხო, ეს არაერთხელ შეფასებულა იგივე ოცნების ქალაქში, ერთდროულად დროის ძალიან მცირე მონაკვეთში რეგისტრირებული რამდენიმე ასეული მოქალაქე. მე ვაპირებ, რომ გავხდე სამოქალაქოს მასწავლებელი და ბოლო თვეებია სამოქალაქოს განათლების წიგნს როცა გადავხედავ ხოლმე, ფიქრობ კონკრეტულ საკითხებზე, როგორ ვესაუბრო ახალგაზრდებს, რა იქნება მათთვის საინტერესო. აი მაგალითად, ადგილობრივი თვითმმართველობის ქვეთავს როცა ჩავხედე, ფიქრობდი, რომ თავი რაც უნდა მეთქვა მათთვის იყო ის, რომ ეს არის ხელისუფლების ის შტო, რომელიც ყველაზე ახლოს არის მოქალაქეებთან და რაღაცა უნდა ქონდეს პულსაციაზე ხელი, თითეული ქუჩის პრობლემა უნდა იცოდეს, თითეული მოქალაქის, და იმიტომ არის ხიბლი ამ დეცენტრალიზაციის და ადგილობრივი თვითმმართველობის რაღაცა ამ კუთხით ვაპირებდი საუბარს ახალგაზრდებთან. სამწუხაროდ დღეს ბათუმში გვაქვს მდგომარეობა, როდესაც კონკრეტული მაგალითის საფუძველზე არ შემიძლია ახალგაზრდებს უთხრა, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო უნდა იყოს ესეთი, იმიტომ რომ უკვე მერამდენე თვეა
ჩვენ რეალურად არც კი ვიცით ვინ არიან ადგილობრივი თვითმმართველობის წევრები. ანუ გარდა იმ ადამიანებისა, ვისაც არ უნახავს სიები, რომელი პარტიების წევრებიც გავიდნენ საკრებულოში, რეალურად ჩვენ არც ქალაქში, არც ტელევიზიებში, არც რაღაცა ტიპის შეხვედრებზე პრობლემების გამოვლენისას არ გვინახავს საკრებულოს წევრები არსად, არ უსაუბრიათ მათ იმ პრობლემებზე, რომლებიც ქალაქს თვეების განმავლობაში აქვს. მესმის ისიც, რომ რთული პოლიტიკური ვითარებაა და სხვადასხვა ტიპის პარტიების მიზნები, პოლიტიკური მდგომარეობა არ მოდის, რაღაცა რთულია, ამაზე ადამიანები შეჯერდნენ. თუმცა პოლიტიკოსობა, ადგილობრივი თვითმმართველობის წევრობა მგონია, რომ არ არის მარტივი და საჭიროებს დაფიქრებას. ამიტომ მოუწოდებს საკრებულოს თითოეულ წევრს ყველა პარტიიდან, რომ მოიფიქროთ ერთად გამოსავალი. მნიშვნელოვანია საკრებულოს წევრებმა ინდივიდუალურად მოიფიქრონ, გააღწიონ თავი-თავიანთ პოლიტიკურ რაღაცა ტიპის მდგომარეობას, ხედვებს, იმიტომ რომ ისინი პირველ რიგში არიან ბათუმის საკრებულოს წევრები და ბათუმის მოქალაქეებმა, მკვიდრებმა აირჩიეს ისინი თავიანთი პრობლემების გადასაჭრელად. ამიტომ პირველ რიგში უნდა გვითხრან, როგორ უნდა გადაჭრან მთავარი პრობლემა შემდგარობის საკითხი ბათუმის საკრებულოს. პოლიტიკური კინკლავობა ახსენე და კონკრეტულად ვერ მიღებული გადაწყვეტილებების შესაბამისად, აი ესეც რო შევაფასოთ, მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, ოქტომბრის თვის შემდეგ ერთგვარად გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ერთპარტიულობა არ ყოფილიყო თვითმმართველობის დონეზე. თუმცა შემდეგ სხვადასხვაგვარად განვითარდა მოვლენები. აი თქვენი შეფასებით, ოპოზიციური პარტიებიდან დეპუტატების გადაწყვეტილებები, მოქმედებები რამდენად იყო თანმიმდევრული და ამოსული მოქალაქეების ინტერესებიდან, მათი კეთილდღეობიდან გამომდინარე? რა თქმა უნდა, პოლიტიკური დღესასწრები პოლიტიკური პარტიების კომპეტენცია და ეს მათი ექსკლუზიური, ასე ვთქვათ, უფლება, მოსილება თუ საქმიანობის სფეროა, მაგრამ ეს დღესასწრები ხომ პირველ რიგში უნდა ამოვიდეს მოქალაქეთა საჭიროებებიდან და არა ვთქვათ ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე. რადიკალიზაცია ორივე მხრიდან და რაც შეიძლება მაღალი ტემპერატურის აწევა ადგილობრივ დონეზე, მე არამგონია ქალაქს არგებდეს, არამგონია ეს ბათუმისთვის კარგი იყოს იმ გაგებით, რომ ქალაქი, რომელიც მუდმივად ვითარდება და სამწუხაროდ ამ განვითარებას არც ჩარჩო დოკუმენტი უდევს, არ გვა განაშენიანების გეგმა, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ საფრთხე ჩნდება, როგორც ურბანულ დონეზე, ჩნდება ასევე ადგილობრივი დემოკრატიის დონეზე. ამგვარ ქალაქს ჭირდება ძალიან ძლიერი წარმომადგენლობითი ორგანო, რომელიც ძალიან ზედმიწევნითი თანმიმდევრულობით აკონტროლებს აღმასრულებელ ხელისუფლებას. ახლა რაც გვაქვს, პრინციპში მერიის მერიას არც არავინ ხელს არ უშლის, არც არავინ არც პასუხს არ თხოვს ამა თუ იმ პროექტზე და არც არავინ იხედება თუნდაც სახელმწიფო შესყიდვებში, რაც პირდაპირ მოვალეობა არის საკრებულოსი აკონტროლოს აღმასრულებელი და დაინტერესდეს, რატომ არის ამა თუ იმ მუნიციპალურ ორგანიზაციაში ამდენი ადამიანით გაზრდილი გასაკმაყოფილთა რაოდენობა, რას ვერ აკეთებენ მუნიციპალური ორგანიზაციები და რას აკეთებენ, რა შეიძლება უკეთ გაკეთდეს. საკრებულო ხო თავისთავად ან დობის მანდატი და არჩევის მანდატი ამ ადამიანებს ეძლევათ, რომ ის კითხვები გააჟღერონ ამ ადამიანებმა აღმასრულებელი ხელისუფლების წინაშე, რაც მოქალაქეებს აწუხებთ. პრაქტიკულად აი ეს ზღვარი რაღაცნაირად ჯაჭვი, მოქალაქე, დეპუტატი, მაჟორიტარი და მეორე კითხვა აღმასრულებელთან, აი ეს ჯაჭვი მოშლილი არის და ეს ძალიან ცუდი პრეცედენტია ჩვენი ქალაქისთვის. მალხას უნდა დაუბრუნდეთ 2 აპრილს და შუალედურ არჩევნებს. ეს არჩევნები იყო ერთგვარად გადამწყვეტი იმ თვალსაზრისითაც, მაგალითად შეინარჩუნებდა თუ არა ოპოზიცია უმრავლესობას, ან ვის ექნებოდა უმრავლესობა ოპოზიციას, თუ დაწინაურდებოდა ქართული ოცნება ამ შემთხვევაში. საყურადღებოა, რომ ოცნება არჩევნები იმ ოლქში მოიგო, სადაც თავის დროზე ოქტომბერში ოპოზიციამ გამოიმარჯვა. ეს არის ბათუმის მეოთხე ოლქი, სადაც არჩევნებამდე რამდენი მე დღით ადრე 400-მდე ახალი ამომრჩეველი დარეგისტრირდა იგივე ოცნების ქალაქის ტერიტორიიდან. უნდა ვახსენოთ ის ფაქტიც, რომ სწორედ ამ დასახლებაში მოქალაქეები უკვე წლებია, რაც საცხოვრებლებს ელოდებიან. სამწუხაროდ მოხდა ის, რასაც ველოდით. ქართულმა ოცნებამ გამოიყენა ყველა მის ხელთ არსებული რესურსი, რომ რამაზ ჯინჭარაძე
გამარჯვებინა ამ ოლქში. გულისხმობ პირველ რიგში თქვენს მიერ ნახსენებ ფაქტს, როდესაც ასეულობით მოქალაქე გადაეწერა ამ ოლქში, მასში, როდესაც ისინი მანამდე ცხოვრობდნენ ამ ტერიტორიაზე, თუმცა ხმას წინ არჩევნებზე სხვაგან აძლევდნენ. ერთი ეს, მეორე გარკვეული მობილიზაცია საჯარო მოხელეების და იურიდიულ ორგანიზაციებში, მუნიციპალურ იურიდიულ ორგანიზაციებში მომუშავე ადამიანების აზრიც დაიწერა ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების ანგარიშებში. მესამე, თავად პოლიტიკური განცხადებების შინაარსი და ჩვენ დავინახეთ, რომ პრაქტიკულად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასაც არ მორიდებია ქართული ოცნება, როდესაც თავრობის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტის წევრებთან ერთად იდგა რამაზ ჯინჭარაძის გვერდი და ამბობდა, რომ აი ხალხო, ნახეთ, ეს არის ჩვენი კანდიდატი და ჩვენ დავიწყეთ ახალი პროექტი ბინადმშენებლობის და თქვენ მოგეცემათ. ანუ ირიბად ამ ადამიანებს უთხრეს, რომ თუ გინდათ ბინა მიიღოთ, უნდა დაუჭიროთ მხარი რამაზ ჯინჭარაძეს. ეს ის თამაშის წესებია, რომელსაც მუდმივად არღვევს ქართული ოცნება, მუდმივად არღვევდა ყველა ხელისუფლება და სამწუხაროდ ეს რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად აისახება არჩევნების შედეგებზეც. იმიტომ რომ თუ ადამიანს, რომელიც სადღაც გაუგებარ მისამართზე ცხოვრობდა მანამდე და ჩვენ ვეუბნებოდით, რომ ამ მისამართზე ცხოვრობთ უკანონოდ, მაგრამ იმის გამო, რომ სოციალურად დაუცველი ხარ, მე შენ აგიშენებ და ეს ამ ადამიანის, ამ ოჯახების რიცხვი არის 1700-ზე მეტი. ჩვენ დღემდე არ ვიცით, როგორ მოხდება ამ ფართების დანაწილება იმ შენებარე კორპუსებში, რაც ახლა კეთდება ჩვენი ავტონომიური ბიუჯეტით ამ ადამიანებისთვის და რა თქმა უნდა კარგია, რომ შენდება და ადამიანები არ იქნებიან უსაკაროდ, მაგრამ იმდენად ბუნდოვანია კრიტერიუმები, იმდენად არაფერი ვიცით ამ პროცესზე, რომ სრულიად შესაძლებელია, რომ ეს ისევ და ისევ გახდეს პოლიტიკური და ადმინისტრაციული მანიპულაციის საგანი, როგორც არაერთხელ გამხდარა საქართველოში მოწყვლადი ჯგუფებით მანიპულირება წინასაარჩევნო ან საარჩევნო პერიოდში. კანონის უზენაესობა ჩვენ არ გვინახავს ამარჩევნებზე და მე ვფიქრობ, რომ არც ყოფილა კანონის უზენაესობის მოლოდინი, იმდენად ცხადი იყო, თუ რა მხელა რესურსდებდა ქართული ოცნება წინასაარჩევნოდ, განსაკუთრებით იმ პირობებში, რომ თქვენ ისედაც იცით, რომ ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის ცდილობს, რომ პოლიტიკური დაფინანსებების შესახებ ინფორმაცია მიაწოდოს მოსახლეობას, თუ რამდენად მეტჯერ, რამდენჯერ დიდი დაფინანსება აქვს ხოლმე ქართულ ოცნებას ბიზნესის მხრიდან ოპოზიციასთან შედარებით. აი ამ ფაქტების გაერთიანებამ შექმნა ის მოცემულობა, რაც გვაქვს. და მრავალპარტიულობის ან ასე ვთქვათ ადგილობრივ თვითმმართველობაში ოპოზიციური უმრავლესობის ქონის შესაძლებლობა პრაქტიკულად მოსპო. სხვა საკითხია, თქვათ, ოპოზიციას რამდენად შეეძლო ან ჰქონდა თუ არა რესურსი, რომ უფრო კარგად ჩაეტარებინა წინასაარჩევნო კამპანია. ეს მათივე შესაფასებელია და მოქალაქეების, და ამაზე ახლა არ ვისაუბრებ, მაგრამ მე კიდევ და კიდევ გავიმეორებ, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით, ამ ადამიანების გადაწერით, დაჩქარები გადაწერითთან, გარკვეული დაპირებებით, რომელიც შეიცავდა, როგორც ვახსენეთ, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნიშნებს, შექმნა ეს მოცემულობა და არა თუ 400 ხმით, არამედ გაცილებით მეტი ხმით მოიგო ეს არჩევნები. სხვა მიზეზებიც არსებობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი მაინც არის ეს მიმართულება. პრინციპში გვაქვს ძალიან სამწუხარო მოცემულობა, როცა 6-7 თვის მანძილზე ქალაქი დარჩენილია რეალურად თვითმმართველობის გარეშე და არ ყავს, არ აქვს ქალაქს, არ ყავს ქალაქის მთავარი სათათბირო ორგანო, და სადაც უნდა მიდიოდეს მსჯელობა და დებატები ზუსტად ყველაზე მეტად ადგილობრივ საკითხებზე, ეს ორგანო არ ფუნქციონირებს. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ სამწუხაროდ ვერ ხედავდით იმასაც, რომ პოლიტიკური ძალები ცდილობდნენ ერთმანეთთან რაღაცა საერთო ენის გამონახვას, და მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა პრაქტიკულად არ იყო შეკრებილი საკრებულო, რა თქმა უნდა ტექნიკურად იყო იმის შესაძლებლობა, რომ მათ მიმდინარე პრობლემებზე ემსჯელათ და იმ არჩევანისთვის, რაც მოსახლეობას ჰქონდა ქალაქში, პატივი ეცათ ელემენტარულად და ეცადათ, რომ გზები გამოინახათ სხვადასხვა პრობლემის გადასაჭრელად. თუმცა, ნუ ამას ვერ ხედავთ, და გარდა იმისა, რომ რეალურად მოკლებული ვართ მსჯელობას ამ მნიშვნელოვან საკითხებს და ხელმძღვანელობთ წინამოწევის საკრებულოს დამტკიცებული ბიუჯეტით, რომელიც თავიდანვე იყო პრობლემა ახალი არჩეული საკრებულოსთვის, თუმცა ცვლილებების შეტანის შესაძლებლობაც არ იქნება ამ ბიუჯეტში, და რაღაცა კონკრეტულ პროგრამები იქნება ეს კონკრეტული პრობლემები ქალაქში, ამაზე რეაგირება, ხო? ამიტომ რჩებით ისევ და ისევ ეს დეცენტრალიზაციის პრობლემა, რა თქმა უნდა, ქონდა ყოველთვის და ეს პრობლემა კიდევ უფრო გააღრმავა ამ მოცემულობამ.
რათქმა უნდა, ბევრი საკითხი, რაც ქალაქს აწუხებს, ნებისმიერი რამ, ეს იქნება სოციალური საკითხი, ეს იქნება ურბანული პრობლემა, თუ ასე შემდეგ ავარიული სახლების პრობლემა, კვლავ დგას დღის წესრიგში და უფრო მეტი სიმწვავითაც და რათქმა უნდა, ამ საკითხებზე პირველ რიგში თუ არა ვინ უნდა იმჯელოს საკრებულომ, ხო? ბევრი საკითხი რა დარჩა ამ შელობის მიღმა და ვთქვათ იგივე მერიასთან, როდესაც გვაქვს კომუნიკაცია ზუსტად ამ ადგილობრივ საკითხებზე ინფორმაციის მიღების, სხვადასხვა ფორმატის მსჯელობებში ჩართულობის კუთხით, მათ ხშირად აქვთ არგუმენტად, რომ საკრებულო ვერ შეიკრიბა, ვერ შევიდა ცვლილებები კანონში, ნორმატიულ აქტში და მოკეთ ამის გამო ბევრი პროცესი შეჩერებულია. ხო, ამას ყოველდღიურობაში გრძნობთ მოსახლეობა და პრინციპში ჩვენ არსად გვაქვს მისასულელი ჩვენი რაღაცა პრობლემების გასაზიარებლად და არ გყავს ყავენ ადამიანები, ვინც ამ პრობლემებზე იმსჯელებენ. ხო, კი იტყვის ვიღაც რომ მე აყვავს არჩეული მერი და ნუ შეძლებს და გვარად რაღაცა შეხვედრებით სტარდება მოსახლეობასთან, თუმცა ეს არ არის საკუთ და ვერასდროს ვერ ჩაანაცვლებს აღმასრულებელი ხელისუფლება ქალაქის მერის სამსახურების საკრებულოს ფუნქციას, იმიტომ რომ საკრებულოში პირდაპირი წესით არჩეული დეპუტატები არიან, თან ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის მოცემულობა, რომ ქალაქმა მხარი დაუჭირა მრავალპარტიულ საკრებულო და ამით თქვა ის, რომ ჩემთვის გამოსავალი, ანუ მოქალაქეთვის გამოსავალი იყო სწორედ ეს მრავალპარტიულობა და ეს ბალანსი, რასაც ეს რამდენიმე 4 პარტია ხო შექმნიდა საკრებულოში, მაგრამ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. და ბოლოს ნუგზარ ფუტკარაძის საქმე ახსენეთ. ამ შემთხვევაში ჯერ კიდევ არ გამოუძიებია შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ საქმესთან დაკავშირებით რა მოლოდინები შეიძლება ჰქონდეს, ოჯახის წევრები თვეებია უკვე ითხოვენ საქმის გამოძიებას და დაიწყოს. მეცეთა ჩვენ ძალიან მალევე ფაქტის შემდგომ თქვით, რომ რა თქმა უნდა სწრაფი დროული გამოძიება არის ერთადერთი, რამაც შეიძლება კონკრეტულ კითხვებს გასცეს პასუხი. ჩვენ ეს სამწუხაროდ ვერ დავინახეთ სახელმწიფო უწყებების მხრიდან. როგორც მოქალაქეს და ადამიანს სუმცირე იმის მოლოდინი მაინც ჰქონდა, რომ გარდაცვლილის ნათესავებთან კომუნიკაცია ექნებოდათ ხელისუფლების სხვადასხვა დონის წარმომადგენლებს. იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, აქ არის ადამიანურ დანაკარგზე საუბარი და ძალიან ხმამაღალ ბრალდებებზე. თუ ჩვენ გვინდა, რომ რაღაცნაირად ნორმალური და ჰუმანური საზოგადოება ავაშენოთ, ამ ბრალდებების მიღმა უნდა ვხედავდეთ მცდელობას, რომ ამგვარი ხმაურიანი განცხადებების ბრალდების საპასუხოდ ხელისუფლებად გამდეს კონკრეტულ ნაბიჯებს, რომ თუ ეს ხელისუფლების მხრიდან არ მოდიოდა ასეთი დაკვეთა და ბიზნესმენები ხელისუფლების სახელით არ ელაპარაკებოდნენ, მაშინ ამ ადამიანებს უნდა უთხრას ეს ვიღაცამ. და თუ ასე მოხდა და ხელისუფლების გარკვეული წრეებიდან ვიღაცები იყვნენ ჩარეულები ამ ეგრეთ წოდებულ მოლაპარაკებაში, რაც რეალურად ფსიქოლოგიური ზეწოლის ძალიან დიდ ნიშნებს ატარებდა ამ ჩანაწერიდან, რაც ისმის და ავთენტურობაზე არავის არ უთქვამს, რომ ეს ავთენტური არ არის, მაშინ ცხადია გამოძიება და დამნაშავების დასჯა უნდა იყოს პრიორიტეტი. სამწუხარო ჩვენ ვერც ერთს და ვერც მეორეს ვერ ვხედავთ. ეს არის კატასტროფულად ცუდი შედეგი, რაც შეიძლება დაუდგეს სახელმწიფოს საზოგადოებას, იმიტომ რომ კონკრეტული დანაშაულის ჩამდენები უნდა ისჯებოდნენ, თუ დანაშაულთან ჰქონდა საქმე და თუ ეს დანაშაული არ იყო და ვიღაცის კერძო ინიციატივასთან ჰქონდა საქმე და ხელისუფლებას არანაირი ხელი არ აქვს ამ საქმეში, მაშინ მithumetes ხელს არაფერი არ უშლიდათ, რომ ამ ოჯახის წევრებთან ქონოდათ კომუნიკაცია საჯაროდ და ეს დაგვენახა, რომ მათგან მცდელობა იყო. თუმცა ფაქტია, რომ ეს გამოძიების შედეგები ალბათ კიდევ დიდხანს იქნება მიუწვდომელი საზოგადოებისთვის, თუ საერთოდ მივიდა გამოძიება ბოლომდე ესეთი პირი უჩან საქმეს. მალხას მადლობა ვრცელი მიმოხილვისთვის. მნიშვნელოვანია თვალყური მივადევნოთ საკრებულოში განვითარებულ მოვლენებს, რადგანაც თითოეულ ადგილობრივს შეეხება, სწორედ აქ უნდა გატარდეს ის ინტერესები და საჭიროებები, რაც თითოეულ ბათუმელს აწუხებს. მადლობა ინტერვიუზე. მადლობა თქვენ. გადაცემის შემდეგ ნაწილში ცხინვალის რეგიონში დე-ფაქტო საპრეზიდენტო არჩევნების შესახებ უნდა ვისაუბროთ. დე-ფაქტო არჩევნების პირველი ტური 10 აპრილს გაიმართა, ხოლო მეორე 8 მაისს. დე-ფაქტო არჩევნების როგორც პირველ, ასევე მეორე ტურში უპირატესობა ალან გაგლოევმა მოიპოვა. ვინ არის ალან გაგლოევი? რატომ დამარცხდა ბიბილოვი წინასაარჩევნო პროგრამაზე? შესაძლო ცვლილებებთან და მოლოდინებთან დაკავშირებით ივანემ ინტერვიუ კონფლიქტოლოგ გიორგი კანაშვილთან ჩაწერა. ჩვენ გიტოვებთ ინტერვიუს და შევხვდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათს ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ზუსტად 19 საათზე. კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდის.
8 მაისს ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში დე-ფაქტო რესპუბლიკის მოქმედმა ეგრეთ წოდებულმა პრეზიდენტმა ანატოლი ბიბილოვმა არჩევნებში დამარცხება აღიარა. მან ამ მრჩევლს მადლობა გადაუხადა და ალან გაგლოევს წარმატება უსურვა. საინტერესო ახალი მარიონეტი პრეზიდენტის პერიოდში როგორ განვითარდება მოვლენები ოკუპირებულ ცხინვალში. თემაზე ჩვენ საუბარს კონფლიქტოლოგთან გიორგი კანაშულთან ერთად ვაგზელებთ. გიორგი, მოგესალმები, დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით. გიორგი, ანატოლი ბიბილოვმა არჩევნებში დამარცხება აღიარა, მისმა ოპონენტმა კი ხმების 53.67% მოიპოვა. სანამ უშუალოდ არჩევნების მიმდინარეობაზე გადავიდოდით, საინტერესოა, როგორი წინასაარჩევნო პერიოდი ჰქონდათ მათ და საინტერესოა, რა პროგრამები წარუდგინეს ამომრჩევალს. საკმაოდ ისეთი დაძაბული დისკუსიები იყო. ხშირ შემთხვევაში წარსადგენი, ასე ვთქვათ, არც დიდი არაფერი არ ჰქონდა განსაკუთრებით აი სტრატეგიზე წოდებულ მოქმედ დე-ფაქტო პრეზიდენტს, გულისხმობ ბიბილოვს. ამიტომ ხშირ შემთხვევებში ეს დებატები გადადიოდა ხოლმე რაღაც ისეთი პიროვნულ შეურაცხყოფაზე, მაგალითად რატომღაც ბიბილოვი მუდმივად ცდილობდა გაეხსენებინა უკვე გამარჯვებული გაგლოევისთვის ის საკითხი, რომ მისი ძმა ძებნაში იყო და რაღაც თქვათ კრიმინალური წარსული თქვათ შეიძლება ქონოდა, ეს საკითხი თქვათ იყო გადადებული, თუმცა მან გაიხსენა. ზოგადად ორჯერ იყო პოსტები, ორჯერ იყო სატელევიზიო დისკუსიებიც მათ შორის და როგორც ასევე მაყურებელს ალბათ მოეხსენება, ორი ტური იყო, ანუ პირველ ტურში ვერცერთმა ვერ მოახერხა ისეთი დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვება, თუმცა შემდეგ უკვე ყველა ვინც კი ოპოზიციონერი იყო გაგლოევს დაუთმეს ხმები, რაღაც გარკვეული ფრონტი შეიქმნა ოპოზიციური. ახლა შეიძლება მომავალში შევხედავთ როგორ იქნება საქმე, იმიტომ რომ შეიძლება თანამდებობების ეს თქო გადანაწილება მოუწიოს სხვა მოთამაშეებზე, იმიტომ რომ ისინი მხარს უჭერდნენ. ანატოლი ბიბილოვის დამარცხება რამ გამოიწვია? რა იყო ის ძირითადი წინსწრები მოვლენები, რომლის გამოც საზოგადოება მას მხარი არ დაუჭირა? თავარი ერთ-ერთი პრობლემა მისი იყო ადამიანის უფლებების თქო ხელყოფა, ვიცით რომ ეს ჯაბიევი, როდესაც მოკლეს 2 წლის წინ თუ არ ვცდები იზოლატორში, შინაგან საქმეთა სამინისტროს იზოლატორში, ცემით ამას მოყვა ძალიან დიდი სოციალური და პოლიტიკური ასე ვთქვათ ნებათაღელვა რეგიონში და რამდენიმეჯერ აი დაანახლოს იყო რაღაც ეს რევოლუციურ კონტექსტთან. ამიტომ ერთი რომ დაპირებები დიდათ ვერ შეასრულა ვერაფერი და მეორე ეს იგივე ადამიანის უფლებების ხელყოფა იყო ძირითადი ხელწერარითიც მან დაამახსოვრა თავი ცხინვალის რეგიონის მაცხოვრებელთა და ერთი საკითხი იყო კიდე მნიშვნელოვანი, რომელიც უფრო საერთაშორისო კონტექსტს უკავშირდება. ახლა მე ვთქვი, რომ დიდათ არ გაუარესებულა თქო ცხოვრების დონე, მაგრამ პრინციპში თუ შევხედავთ, ერთადერთი კონტრიბუტორი ცხინვალის რეგიონის ბიუჯეტის არის რუსეთი და ზუსტად ბიბილოვის პერიოდზე მოდის დაახლოებით, ცოტა უფრო თითქმის, როდესაც იწყება სულ უფრო და უფრო შემცირება ცხინვალის რეგიონის ბიუჯეტისა რუსეთის მხრიდან. ეს ნაწილობრივ უკავშირდება იმ პროცესებს, რომლებიც თვითონ რუსეთმა დაიწყო, კერძოდ ყირიმის ანექსიის ფონზე სანქციები დაედო და თუ შევხედავთ აი ბიუჯეტს, ცხინვალის რეგიონის ბიუჯეტს, რომელიც მთლიანად თითქმის 90%-ზე მეძე არის საუბარი, პირდაპირ ფინანსდება რუსეთიდან, ჩვენ ვაკვირდებით ისეთ ძალიან ისეთ ტრენდს, რომ ეს ფული სულ უფრო და უფრო მცირდებოდა. საზოგადოებამ გააკეთა არჩევანი და უკვე ჩვენ ვიხილეთ ახალი კანდიდატი, რომელმაც უკვე შემდეგ გაიმარჯვა, ალან გაგლოევზე მაქვს საუბარი. საინტერესოა ჩვენს მაყურებელს უფრო მეტი რო ვთქვათ ამ პერსონის შესახებ, ამ ფიგურის შესახებ, როგორი პოლიტიკური წარსული აქვს მას და როგორ მოვიდა ის ხელისუფლების სათავეში. იგი ასევე მოდის, აი წეღამ საუბრობდით ხო, აი ბექგრაუნდი არის უფრო ეგრეთ წოდებული ეს ადგილობრივი კაკების შემუშავობდა,
წლების განმავლობაში. რაღაცა განსაკუთრებულ იმედებს მასზე ამ ბოლო პერიოდამდე არ ასწოთ არ ამყარებდნენ. მე მახსოვს რამდენიმე, ნუ ყოველთვის ჩანდა ასწოთ ოპოზიციურ სპექტზე, თუმცა რაღაც ისეთი გამორჩეული ლიდერი, რომელიც რაღაც განსაკუთრებული კონტაქტებით ან რაიმე სხვა რამით გამორჩეოდა, ესე ნამდვილად არ იყო. ამიტომ იყო რომ გარკვეული სკეპტიციზმი აი ბიბილომა ფაქტიურად მოახერხა წაგება, იმიტომ რომ არ ყავდა მას ესეთი დაპირისპირებული აი კანდიდატი, მაგალითად კოკოიტი ითვლებოდა ყოველთვის ძალიან ისეთ გავლენიანად, სხვათა შორის ჩამოსულიც იყო ხა ზუსტად არჩევნების წინ და ბიბილომა მოახერხა კოკოიტის ასეთ თავის მხარეს მიმხრობა, მაგრამ აი კოკოიტის ნაერი ცნობადი როგორც რესპუბლიკის შიგნით, ისე რესპუბლიკის გარეთ იგი ნამდვილად არ იყო და ესეთი ძლიერი კანდიდატი არ იყო. Ну, თუ ვიტყვით რა გამოარჩევს ან რა, აი თქვათ, კითხვით რომ დიდი არაფერი ესეთი თემატური რაღაცა დისკუსიები არ იყო, მაგრამ ну, თრითი დაგვამახსოვრა თავი, ეს იყო შედარებით უფრო ესეთი скеპტიკური არა, მოზომილი პოზიცია ამ რეფერენდუმთან დაკავშირებით. ეს რეფერენდუმი და ბიბილოვის საყვარელი თემა იყო რეფერენდუმზე საუბარი. მაშინ როდესაც გაგლოვა არჩევნების წინაც, არჩევნების შემდეგაც თქვა და ფიქსირა ესეთი ბევრად უფრო ესეთი რაციონალური პოზიცია, გულისხმობ იმას, რომ ჩვენგან, მხოლოდ ჩვენგან არ არის ასე ვთქვათ, ცხინვალის სურვილზე არ არის დამოკიდებული და მოსკოვის პოზიცია აქ მნიშვნელოვანი არისო. და ალბათ უნდა ველოდოთ, რომ ბიბილოვისგან განსხვავებით მისი ყოველდღიურობის ავარი, თქვათ, თემა არ იქნება ეს რეფერენდუმი. თუმცა თვითონაც მისი ნათქვამი სწორია რა, მართლაც ახლა მაგათ მხოლოდ იქ ცხინვალზე არ არის ეს საკითხი, ამერად რომ მოსკოვზეა და მე მგონი ამისთვის მოსკოვს ჯერ არ ცალიათ. და მეორე, ასევე ახლა ჩვენი ქართველი ანალიტიკოსებიც საუბრობენ, რომ და არჩევნების დროსაც გამოჩნდა, რომ აი ახალგორი პირწმინდა წარმნიშნულონა ციტა წააგო ბიბილომა, მაშინ როდესაც გაგლოვა, ну, მოიგო შესაბამისად და ну, ძირთათ ახალგორელების მხარდაჭერა მით იყო განსაზრული, რომ ну, ბიბილოვის დროს იყო ეს წნელის ჩორჩანოს კრიზისი და ვიცით რომ უკვე თითქმის ორი წელი არის იქ აუროგი. მე არ ამგონიათ რომ რაღაცა სასწაულები მოახდინოს, მხოლოდ ახალგორზე არა მაქვს საუბარი, მთლიანად არ მჯერა რომ იქ რადიკალურად სწრაფად რაიმე გაუმჯობესდეს. და რითი არის ახლა კი გაგლოვი იყოს კიდევ ვინმე სხვა, აი ისე და ისე ჩემკვლევას დავეყრდნობი, სადღაც თუ არ ვწდები ოფიციალური სტატისტიკით 20000 ადამიანი არის დასაქმებული. აქედან სადღაც 18000-ზე მეტი დასაქმებულია ასე თუ ისე სახელმწიფო სტრუქტურებში. მასწავლებლები, თქვა უშუალოდ ადმინისტრაცია და ასე შემდეგ. ანუ ეს არის სისტემური პრობლემა ეკონომიკის, რომ შესაძაც არ არის ფაქტიურად ადგილობრივი წარმოება, არაფერია, არაფრის წარმოება არ ხდება ადგილზე. სოფლის მეურნეობა, რომელიც პირობითად მუდმივად იქ ადგილზე ხელისუფლებები ამბობენ, რომ აი პრიორიტეტული მიმართულება არის, თუ არ ვწდები 400-500 ფერმერი არის მთელ ცხინვალის რეგიონში. ხა ციფრებს იმიტომ მოყავს, რომ კლევაზე მუშაობთ ცოტა ხნის წინ. ანუ არის სტრუქტურული გადაუჭრელი პრობლემები. აფხაზეთისგან განსხვავებით, სადაც ვთქვათ იგივე, ვთქვათ, რაღაცა ტურიზმი არის, რაღაც სხვა სექტორები არის, ზვარი, მაინც უფრო დიდი ტერიტორია და ასე შემდეგ, ნუ ასევე ძალიან განვითარებული, ნუ რუსეთის კონტექსში ესაზღვრება კრასნოდარის მხარეს, სოჭი არის ახლოს და ასე შემდეგ, ხო? ცხინვალის რეგიონი მთლიანად ასე ვთქვათ, რომ შეხედავ, გარშემორტყმული არის დანარჩენი საქართველოთი და საქართველოსთან ისინი ურთიერთობებს არავითარებდნენ ყოველთვის უმცირე აქამდე. მეორე მხარეს ყველაზე ისეთი ახლო მდებარე და დიდი ქალაქი არის ვლადიკავკაზი. ხო, ვლადიკავკაზი და თბილისი ვერ შეადარებთ, ხომ, სხვადასხვა გრავიტაციის ქალაქები არის. ამიტომ ცხინვალის რეგიონში რაღაცის გაუმჯობესება შეიძლება მოხდეს მხოლოდ ორ შემთხვევაში. ან რუსეთი რაღაც ბევრ ფულს ისევდებს და არ ჩანს ეგ, პირიქით ვახსოვს, ხო? მე მგონი დაახლოებით 3-4 შეიძლება ერთი თვის წინ იყო რუსეთის ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ჩასული და თქვა, რომ
ცხინვალმა და სოხუმმა უნდა შეამციროს რუსეთზე დამოკიდებულება, საიდან უცხო გაოგებარია, ცოტშიო აფხაზები თვითონ საუბრობდნენ, საიდან უნდა შეამციროთო და ან რუსეთის ფული უნდა იყოს, ბევრი ფული, რაც არ არის და არ იქნება უახლოეს მომავალში, პირიქით ხო ხედავთ როგორ ვითარდება სიტუაცია, ან მათ კეთილი უნდა ინებონ, იფიქრონ მოდი ასე ვთქვათ სტრატეგიულად და რაღაც რაღაცეებში საქართველოსთან ვთქვათ შეეცადონ საერთო ენის პოვნას, იმიტომ რომ აქეთ მხარეს თუ იხსნება ცხინვალის საქართველოსთან მიმართებაში თუ იხსნება, ძალიან მომგებიანი მდებარეობა აქვს, იმიტომ რომ გადის ეგრევე თბილისის მაგისტრალზე, ახლოს აქვს უკვე პორტები, აეროპორტები, თბილისის ეკონომიკას მიებება, ვაჭრობის თვალსაზრისთან, ბევრად უფრო დიდი პერსპექტივებია, მაგრამ ამას ჭირდება პოლიტიკური გამბედაობა. ა ასევე სჭირდება რომ მოსკოვმა ეს ასე ვთქვათ ეს მოძრაობა არ დაბლოკოს. დიახ, აი ამ კონტექსტში ძალიან საინტერესოა ის რომ რუსეთი არის სანქციების ქვეშ, ფაქტობრივად ძალიან რთულია იქ ვითარება და თქვენ ასევე საუბრის განმავლობაში ჩვენ საუბრობდით შემცირებულ საბიუჯეტო დაფინანსებაზე, რომ ამ შემთხვევაში როდესაც მოსკოვი არის ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი ოკუპირებულ ცხინვალის რეგიონში და იმ დე-ფაქტო ხელისუფლებას ფაქტობრივად არაფერი არ აქვს, რომ თქვათ ეს დოლათი აწარმოოს, ხო? საინტერესოა თქვენ როგორ განიხილავთ აი ესეთ მოცემულობაში უკვე საქართველოს ხელისუფლების უფლებასთან კომუნიკაციას და საინტერესოა როგორ რა ფორმით რა გზებით შეიძლება რომ სწორედ ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებთან მოახერხოთ მშვიდობიანი პოლიტიკის წარმოება, რა პერსპექტივებს ხედავთ თქვენ ამას სამომავლოდ და უკვე ახლა დარჩეული მარიონეტი პრეზიდენტი რას გააკეთებს თქვენ ეს რა დამოკიდებულება ექნება უკვე ხელისუფლებასთან. ცხადია, რომ ეს სანქციები დიდხანს იკედება რუსეთის ეკონომიკას და ეს ფინანსური დანაკარგები არის. რამდენ შეძებს, ანუ აი უბრალოდ შედარებისთვის გეტყვი, აი 2008-9-10 წლებში სუმარულად დახარჯული, ანუ 3-4 წელიწადში ჰქონდათ რუსეთს ცხინვალში 1,500,000,000. ვთქვათ 2011 წელს თუ არ შედები ბიუჯეტი, წარმოიდგინეთ ასტრონომიულ ხარჯს, $300,000,000 აძლევდა 2011-ში. შემდეგ უკვე მცირდება, სადღაც 200 მილიონის პარგლებში არის და 2014-15-დან, ანუ აი პირდაპირ ინდიკატორია, ხო, რომ ფული შემცირდა, ამათვისაც ფული შემცირდა. გულისხმობ, რომ სადღაც ჩამოვიდა, სადღაც 100 მილიონის, 100 რაღაც მილიონი იყო მერე სისტემატიურად და ბოლო წლები აი კოვიდი, ჩვენ კოვიდით დაგვაუწყდა, ხო? ანუ კოვიდი ეს ფაქტორი ხო არ გამკრალა, ეს ხო დიდი შოკი იყო მსოფლიო ეკონომიკისთვისაც. ეხლა დავამატოთ ეს ყველაფერი, რაც ხდება და მე მგონი გასაგები ხდება, რატო თქვა რუსეთის ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ, რომ ამ თქვენი დამოკიდებულება უნდა შემცირდესო. ეხლა ისიც არ მინდა თქვა, რომ ეხლა საერთოდ აღარაფერს აღარ მისცემენ. რაღაცას მისცემენ, მაგრამ ეს რაღაცა იქნება ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე იყო აქამდე. უნებრივი არის ვივარაუდოთ, რომ ამ ფონზე ცხინვალში როგორი ხელისუფლება იქნება ეს დე-ფაქტო, რა ვიცი, ძალიან არეყარებათ ქართველები თუ ისე რა არეყარებათ, ხო? მაგის და მიუხედავად გაუჩნდებათ სტიმულები საიმისეთ, რომ ეძებონ ალტერნატიული ფინანსური წყაროები, ან ალტერნატიული რაღაც ალტერნატივა დაშჭირდებათ. აი ფონზე საქართველოს ხელისუფლებას შეუძლია რაღაცეების შეთავაზება, უფრო მეტი ღიაობის შეთავაზება. მხოლოდ ანუ თუნდაც იგივე გადაადგილების თავისუფლება ცხინვალის მიმართულებით, რომ აღდგეს, ანუ ჩვეულებრივად ეხა ხო სრულიად იზოლირებულები არიან, ხო, დანარჩენი საქართველოსგან. ეს უკვე მოუტანს ძალიან დიდ ფინანსებს, იმიტომ რომ ცდომა იქნება თუ უფრო შედარებით უფრო იაფიან პროდუქციაზე. იმიტომ რომ ყველაფერი იქ შედის რუსეთიდან ახლა და ჩრდილოეთ კავკასიდან, რომელიც თვითონაც არაფრის მწარმოებელი არ არის, შესაბამისად ძვირიანი პროდუქტები შედის რუსეთიდან. ახლა აღარ მახსოვს რა ფასები, მაგრამ
ოსებთან ხშირად ამახშეხება ცხინვალელებთან და გაოცდებით არის რაღაც ეს საყოფაცხოვრებო პროდუქტები ისეთი ძვირი არის. ამიტომ აქ ვაჭრობა, თქვათ, რაღაც ფიქრი შეიძლება რაღაცაზე ისეთზე, როგორიც იყო ერგნეთის ბაზრობა თავის დროზე. ანუ ძალიან ბევრი ინსტრუმენტი არის და წესით თუ ეს ფული იქ შემცირდება, როგორც წეგანო ამბობდი, ეს мотиваცია საიმისოთ, რომ საქართველოსთან იპოვონ რაღაც საერთო ენა, გაიზრდება. ნუ ერთი მომენტი არის კიდე, რატომაც როგორც დე ფაქტო ადგილობრივი ხელისუფლება ისე რუსები ძალიან ისე შიშით უყურებენ ამ პროცესს შედარებით. ის არის, რომ ხალხის დონეზე გაგიკვირდებათ და 2008 წლის ომის და მიუხედავად და ყველა იმ წენების, რომლებიც არის ჩვენ გვაქვს იმათ ასე შემდეგ, იქ ადგილობრივ მოსახლეობაში ესეთი რადიკალურად ანტიქართული განწყობები არ არის. ძალიან ხშირად განსაკუთრებით უფროსი მთავრობა, მე ვიტყოდი 40 პლუს თაობა, კარგად იცის ქართული ენა. ძალიან მაღალი არის ეს შერეული ოჯახები არის, ნუ ყოველი მეორე თუ არა ძალიან ხშირად არის ნებისმიერი ოს იქ ქართული სისხლი აქვს რაღაც თვალსაზრისით. ეს რაღაცები დაიწყებული არ არის და თუ ეს გაიღება ეს ფანჯარა, ასე ვთქვათ, არ შეუშლია ხალხს გადაადგილებაში ხელს და კონტაქტებში ხელს, თავისით ბევრი რამე დაალაგდება ჩვენ შორის. მე არ მინდა რომ ისე გამომივიდეს რაღაცა ეს სასურველის პროგნოზად wishful thinking-ი, მაგრამ ნუ როგორც მაინც ახლა რასაც უყურებთ აშკარა, რომ უკრაინაში რუსეთს დიდ წარმატებები არ ექნებათ. ამ ეს ცვლის, ანუ აი თუ დავაკვირდებით, ცვლის ზოგადად აქაც ზალთა ბალანსს, ხო? ანუ აშკარად ჩვენ რეგიონში ძლიერდება ასევე თურქეთის პოზიციები, მათ შორის ეკონომიკური და თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა არის. სუსტდება რუსეთი სომხეთის მიმართულებითაც. გულისხმობა ყარაბახის კონფლიქტის მიმართულებას. ამიტომ ამ ფონზე რაღაც შესაძლებლობები ჩდება და ჩვენ შეიძლება საკმაოდ განსხვავებული ბალანსი მივიღოთ ზალთა ჩვენ რეგიონშიც. ამაზე საფიქრალი არის და ეს ნამდვილად აჩენს, ვთქვათ, შესაძლებლობებს. უბრალოდ მთავარია რაღაც, ვთქვათ, სამხედრო პროვოკაციაში არ იქნეთ ჩათრეული, იმიტომ ეს აშკარად უკან გადაგვაგდებს. ჯერჯერობით არის მეც ბევრს გვაქვს პრეტენზიები საქართველოს ხელისუფლებასთან, რიტორიკას რაღაც სხვადასხვა საკითხები არის, მაგრამ მთლიანობაში თითქოს და აქ ჩვენსკენ რაღაც ესკალაციის ალბათობა ჯერჯერობით მცირეა. ამიტომ იმედია რაღაცნაირად ამ პროცესში ამ პროცესს გავშვიდობიანად და შემდეგ უკვე გვექნება რაღაც მეტი კონკრეტული ვთქვათ პოზიციები. დიახ, ძალიან დიდი მადლობა გიორგი თქვენ საუბრისთვის. გიორგი კანაშვილი კონფლიქტოლოგი იყო ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. გააგრძელებთ ნახვას.